Savalalo mdgomareobashia Sandru Ahmetelis muzeumi sopel anagashi regjisoris 100 წლის იუბილესთან დაკავშირებით გახსნილი მუზეუმი ამორტიზებულია მძიმე მდგომარეობაში ექსპონატებით უმეტესობა ახლა სიღნაღშია გადატანილი არსებული ვითარების შესახებ იციან სიღნაღის მუნიციპალიტეტის მერიაში ადგილობრივ ხელისუფლებაში ამბობენ რომ სახსრების არარსებობის გამო რეაბილიტაცია ჯერ ვერ განხორციელდება თუმცა უკვე დაწყებულია შესაბამისი პროექტის შეძენის პროცესი მერიაში იმედოვნებენ რომ მალე მოიძებნება მუზეუმის განახლებისთვის აუცილებელი ფინანსური რესურსიც ნახეთ ჯანადიდებაშვილისა და ზვიად ყარაულაშვილის სიუჟეტი. Არის სანდრო ახმეტელის მშობლები. მარია მოდიშელიძე, ვასილ ახმეტელი, ქალბატონი მარიამი გუჯარიდან ყოფილა. ეს მისი დედმამიშვილები. დავითი, ილია, ეკატერინე და შალვა ეს. ეს არის კედელი. Fragmenti, რომელიც დარჩენილი არის მხოლოდ ეს კედელი. Ამჟამად არის საშუალო სკოლა ანაგის. Მან თავისი სურვილით უსასყიდლოდ იმ დროისთვის გადასცა სოფელს თავისი სახლის და ყველაფერს. Და არაფერი არ დარჩენილა, მას არ დარჩენია არც სახლი და არც საფლავიც ალბათ. Ცნობილი ქართველი რეჟისორი სანდრო ახმეტელის ბიოგრაფიას და შემოქმედებას ნინო ინანაშვილი მუზეუმში მოსულ დამთვალიერებელს ამ საგამოფენო დარბაზში აცნობს, სადაც რეჟისორის მემორიალური ნივთები, ყოფითი და ეთნოგრაფიული მასალა, სპექტაკლების მაკეტები, თეატრალური ესკიზები, აფიშები და სხვა მასალებია წარმოდგენილი. Სანდრო ახმეტელის მემორიალური მუზეუმი მის მშობლიურ სოფელ ანაგაში 1987 წელს გამოჩენილი ქართველი რეჟისორის დაბადებიდან 100 წლის საიუბილეოდ გაიხსნა. Მას შემდეგ 36 წელი გავიდა და კრამიტი დახურული ორსართულიანი შენობა უკვე დანგრევის პირასაა. Მუზეუმში არსებული ნივთების უმეტესობა კი იმდენად დაზიანებულია, რომ შესაძლოა რესტავრაციას აღარ დაექვემდებაროს. Სავალალო მდგომარეობაშია მუზეუმის ინფრასტრუქტურაც. Ჩვენ ამ პირობებს უკვე ისე მივეჩვიეთ და რასაც ახალს გაგვიკეთებენ, ყველაფერი მოგვეწონება და გაგვიხარდება მივესალმებით. Წყალიც გაგვიხარდა ახლა რომ შემოვიდე და თუ კიდევ უფრო სხვანაირად გააკეთებენ, უფრო კარგი იქნება. Ანუ პირობებს ისე მიეჩეთ თუ არ გააკეთებენ არც აღარ შეგაწუხებს? Არა, როგორ არ შეგაწუხებს? თანამედროვე ცხოვრება ახლა უკვე ყველას მოწონს და სამსახურშიც გვინდა რომ გქონდეს. რატომ არ მოდის თქვენთან დამთვალიერებელი და რატომ არ ზის მუზეუმი ტურისტულ ობიექტთა სიაში? Ну, ალბათ არ არის შესაფერისი იმ ტურისტების ახლანდელ მდგომარეობასთან და ფიქრობთ რომ მაგიტომ და ჩაისმება ალბათ როდესაც გაკეთდება ასეც გითხრეს. Მუზეუმის ორ სართულშორის დამაკავშირებელი კიბის მოაჯირი დამტრეულია. Აშკარაა, რომ ვიზიტორების უსაფრთხოებას მხოლოდ კიბეზე აფარებული ფანერა იცავს. პირველ სართულზე კი მუზეუმის შეუმინავი ფანჯრებიდან შეღწევა სირთულეს არ წარმოადგენს. Ахметელის მუზეუმის პირველი და მეორე სართული ერთმანეთს ამ ამორტიზებული კიბით უკავშირდება. Თუ გავითვალისწინებთ რომ შენობას არც ერთ ოთახზე არ გააჩნია რკინის გისოსები, არ ყავს დარაჯი და არც უსაფრთხოების არანაირი საშუალება არ არსებობს ამ მუზეუმში, შეიძლება ითქვას რომ შენობა სრულიად დაუცველია. მუზეუმის დაუცველი შენობიდან წასაღებიც არაფერია, რადგან დიდი ხანია ღირებული ნივთები ანაგიდან სიღნაღის მუზეუმის ფონდსაცავშია გადატანილი, ხოლო მემორიალური ნივთები, რომელიც ისედაც მცირე რაოდენობით შემორჩა რეჟისორს, რადგან მთელი თავისი ქონება მშობლიურ სოფელს გადასცა, დაზიანებულია და ექსპოზიციის ნაცვლად სათავსო ოთახშია მოთავსებული. Ნიშანდობლივია, რომ გამოჩენილი რეჟისორის მშობლიურ სიღნაღში წელს პირველად ტარდება თეატრალური ფესტივალი და სამომავლოდ სანდრო ახმეტელის რეჟისორული გაკვეთილების ჩატარებაც იგეგმება. ამ ფაქტის გათვალისწინებით სავარაუდოა, რომ ქართული თეატრის ფუძემდებლის სანდრო ახმეტელის მემორიალურ მუზეუმში ვიზიტორთა რაოდენობაზე აისახება. ესეთი სანდრო ამბობდა 20-იან წლებში, რომ 30-იან წლებში, რომ მე უნდა ავაშენო სიღნაღში თეატრი ისეთი, რასაც დავდგავ თბილისში, იქ უნდა გავიმეორო სიღნაღშიო. მაჩხანში გვაქვს ჩვენ 19 საუკუნის ბოლოს აშენებული თეატრი, სადაც სანდრო ახმეტელმა თავისი პირველი პიესა დადგა 1906 წელს და ის რუსთაველის თეატრში მივიდა 1922 წელს უკვე. დიდია სანდროს გავლენა თეატრალურ ცხოვრებაში. ჩვენ გვინდა დავაფუძნოთ ფესტივალი, აი აქ სიღნაღში ისეთ თეატრალური ფესტივალი, პროფესიული თეატრებისა, რომელსაც ერთმევა სანდრო ახმეტელის რეჟისორული გაკვეთილები.
Sandru Ahmetelis muzeumi adgilobrivi municipalitetis balansia. Muzeumi rom veranair standardebs verakmaqopilebs amis shesakheb kargad itsian sighnaqis meriashi. Sadats gvitkhres rom rtulia tankhebis modzieba, tumtsa am etapze muzeumi sareabilitatsio proekti shesqidvas apireben. Chven vitsit ro ar ari tvat iseti tvat iseti mdgomareoba. Confortul în drumareva, vizitorul s-a stăcat, s-a stăcat, Ogexene batrul, signaxi da puzin da teatralul festival. Itumetes rom, pida piru caușir de Sandru Ahmeteli, mis sah muzeum de teatri. Eșcun zarian cargat gresmista, inda git xatru, maximalul talis cumvas. Ardavișurile trom, es șenoba, șe saba misată, chisela tipul sarmut genelii. Am festival este apuzne de sa set pati, inspirația este arțmenaț, mucța, soră din Maro Sandro, Ahmeteli, Hoac, ce ni municipalitate din Dan, Signalidan, Ho, Sofila Nagidanda, șe saba misată, cu atât am procesul sa set pati, s-a scăsit, inda git xatru, vichitan modi, sleveț de bitrom, ce Tuton ce îngamu na hotel resurse vida tu arada arda ușurat zăvonișo, șe să vămisi donori biesic neva să chemți potul spa cultural speroși monatile donori organizației biro mi vătuniu tikat schmă. Sandru Ahmetelis muzeumis gădarce nahla imazia damoki de buli ramdena droulat moidzeb neva donori organizația da droulat da izgheba gama grebiti samușaobi.